დიმიტრი ლორთქიფანიძე და ვიდრე რეკლამაზე გავალ, ბრძანეთ გისმენთ და შემდეგ რეკლამა და დავბრუნდებით აუდიტორიაში. მოგესალმებით, მე ვუსმენდი აქ მიმდინარე მოსაზრებებს. მე წარმოვადგენ არასამთავრობო ორგანიზაცია პოზიციას. უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ გუშინ უყურე მე მიმდინარე პროცესებს. ერთადერთი მე რაც დავინახე, აქ იყო თვითონ პოლიციის აბსოლუტურად დეპოლიტიზირება და ჩემთვის როგორც არასამთავრობო ორგანიზაციისთვის ეს იყო საკმაოდ მისაღები და მე მინდა ძალიან ხმამაღლა მოსახლეობის გასაგონად ვთქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი არის საკმაოდ კარგი პიარშიკი, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ მისი ხელისუფლებაში დაბრუნების ერთადერთი გზა ეს არის მსოფლიოს და მით უმეტეს დღევანდელ საქართველოს დაანახოს თუ როგორი არეულობა არის საქართველოში, თუ როგორ რა თქმა უნდა და ნაციონალური მოძრაობა ამას პიარისთვის იყენებს, ეს ჩემი მოსაზრებაა პირადი და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელმა არასამთავრობო სექტორმა, მით უმეტეს ხელისუფლებამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიცეს ნაციონალურ მოძრაობას იმის შანსი და იმის პირობა, რომ ქვეყანაში მოხდეს არეულობა. დიდი მადლობა.